მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. ანუ ვისაც აინტერესებს, როგორი ბედი აქვს, როგორი ბედისწერა, როგორი კარმა აქვს და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. გავშლით კლასიკურ ტაროს. სანამ დავიწყებდე საჯარო გაშლას, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვები და აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. მაშ ასე. პირველი ვარიანტი. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. ბედი, ბედისწერა, კარმა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი: ბედი. მეორე: ბედისწერა. მესამე: კარმა. მეოთხე: რასაც უნდა ერიდოთ. რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. მეხუთე: სამართლიანობა, ანუ მოვლენები, რასაც იმსახურებთ. მეექვსე: დაფარული ინფორმაცია, რაც არ იცით. და მეშვიდე: ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი, თქვენს ირგვლივ, თქვენს თავში და ზოგადად, სადაც გიწევთ ცხოვრება. პირველი: პირველი: ბედი. გაიშალა პირველი ვარიანტი და ვსაუბრობთ თემაზე: ბედი, ბედისწერა, კარმა. პირველი: თქვენი ბედი. აქ ჩანს თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, გრძნობები, ფიქრები, სავარაუდოდ პირად ცხოვრებაზე, თქვენი პირადი საკითხები გაფიქრებთ და სავსე გრძნობები. მეორე: ბედისწერა. აბა ვნახოთ. ბედისწერა. ბედისწერა. Ну, რამდენად შეიძლება დავარქვათ ამას ბედისწერა? ბედისწერა არის თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, რომელიც აი როიტყვენ მონდომებულია თქვენთან ურთიერთობის. აი ესეთი სულით, ხორცით, აი უნდი ხართ ყველანაირად და ეს ამ პიროვნებიდან მოდის, როიტყვიან აი სხვადასხვა მოვლენები. და ამიტომაც ამოვიდა ეს ადამიანი ბედისწერაში. ერთგვარი ბედისწერაა ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. მამაკაცი. მესამე: კარმა. კარმა. ნახეთ რა ხდება ახლა. კი, როგორ არა, ბედისწერა ჩანს მამაკაცი, ძალიან ისე ათკინებული, ენერგეტიკული, წარმატებული და დიდი სურვილებით. მაგრამ ნახეთ რა ხდება, როცა საქმე მიდგება ოჯახის შექმნაზე, ეს მამაკაცი უკვე დუმს. გესმით? თავს იკავებს, ანუ რა ხდება, ესე იგი, გაგვირდებათ, ფეხს არ დგამს, როიტყვე ერთნაბიცაც კი არ დგამს, რომ ვთქვათ ოჯახი შეიქმნას, ან რომ განვითარდეს ურთიერთობა. არა. აბა ვნახოთ. მეოთხე, ეს არის რასაც უნდა ერიდოთ. რასაც უნდა ერიდოთ. უნდა ერიდოთ, ჩემო კარგო. მამაკაცთან კონფლიქტს. აბა, რა შეიძლება მოგიტანოთ თქვენ მამაკაცთან კონფლიქტმა? აბა ვნახოთ. რა შეიძლება მოგიტანოთ მამაკაცთან კონფლიქტმა? აი,
რა შეიძლება მოგიტანოთ მამაკაცთან კონფლიქტმა. ამ მამაკაცის გაციება და თქვენი დარტი. სევდა, ცრემლები. შემდეგ, მეხუთე, სამართლიანობა. დამსახურებული მოვლენები, ანუ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ, რამდენად დამსახურებულად ხებულობთ თქვენ აი ამ განცდებს, თუ რაც არის, ბედნიერება განცდები თუ რაც არის, აბა ვნახოთ, რამდენად დამსახურებულად ხებულობთ. ჩემო კარგო, რაღაც განცდები არის, ძალიან ძიმე, შეიძლება ითქვას, თქვენ ძალიან განიცდით ამას, და ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენს ცხოვრებაში და მან არ შეგაშინოთ. რამდენთაც ყველანაირი განსაცდელი ჩვენ გვევლინება სამყაროდან ისევ ჩვენის სულიერი განვითარებისთვის. ხო გესმით? ამისი არ შეგეშინდეთ. შეიძლება იყოს ტკივილიანი განსაცდელი, მაგრამ ეს მხოლოდ თქვენ გასწავლით სწორი ნაბიჯების გადადგმა ცხოვრებაში, რომ თქვენ იცოდეთ ვისთან გაქვთ საქმე, ვისთან იჭერთ საქმეს. გესმით? ვინ არის თქვენს გვერდით და ასე შემდეგ. მეექვსე, დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით, მაგრამ უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ინფორმაციას. რა ინფორმაცია ეს, რაც უნდა იცოდეთ? აი, რაც უნდა იცოდეთ. მიუხედავად აი ამ დიდი ტრავმისა თუ გულის ტკივილისა, თქვენ მაინც გელოდებათ, მაინც კი არა, თქვენ გელოდებათ დამსახურებულად დიდი ბედნიერება, მიზნების მიღწევა. და მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. ვნახოთ აბა თქვენ ცხოვრებაში რა დოზით არის ენერგიების სისუფთავე. ვნახოთ აბა ენერგიების სისუფთავე. აი ასეთი არკანი ამოვიდა, ჩემო კარგო. სამყაროს თანადგომა გაქვთ. როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე. მაგრამ სამყარო თქვენგან ითხოვს უფრო მეტ სულიერებას. აი ამისი თქმა მინდოდა მხოლოდ აი ამ არკანიდან. სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ სულიერებას. ანუ რა ხდება, იცით, ახლა აქ გამოჩნდა ძალიან ისეთ ფიზიკური ტკივილი, სულიერი ტკივილი და შემდეგ ფიზიკურზე გადმოსული, ხომ? ეს გულის ტკივილი, ეს ემოციები, დეპრესია, ფიქრი, ნერვიულობა და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ერთ პიროვნებასთან, რომელიც ერთგვარი ბედის წერაა თქვენ ცხოვრებაში. და ეს არის აი აქ ამოვიდა ეს მამაკაცის სახით, აი მითხა გაჩვენოთ მამაკაცის სახით, რომელიც ერთ ნაბიჯსაც კი არ დგამს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს. ერთ ნაბიჯსაც კი არ დგამს. სამაგიეროდ თქვენ სამყარო გაჯილდოებთ დიდი რაღაც ბედნიერებით მომავალში, ასე რომ გული არ გაიტეხოთ. ეს იყო პირველი ვარიანტი და ვსაუბრობდით თემაზე: ბედი, ბედის წერა და კარმა. მეორე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. მეორე ვარიანტი. საუბრობთ თემაზე: ბედი, ბედის წერა, კარმა. პირველი. ბედი. მეორე, ბედის წერა. მესამე, კარმა. მეოთხე, რასაც უნდა ერიდოთ. რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ? მეხუთე, სამართლიანობა, ანუ დამსახურებული მოვლენები. რას იმსახურებთ ამ ეტაპზე? მეექვსე, დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით. მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. ვნახოთ აბა რა დონეზეა.
ენერგიების ისუთავის კოეფიციენტი. პირველი. პირველი, თქვენი ბედი. აი ჩემო კარგო, თქვენი ბედი, რომელიც დღესდღეობით ისეთი არ არის, როგორც თქვენ გინდათ. რაღაცა დასრულებულია მტკივნეულად და რაღაცა იწყება ახალი. მეორე. ბედისწერა. აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში ამოვიდა ბედისწერაში მამაკაცი, რომელიც ძალიან ისე ტრიუმფალურად შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მესამე. კარმა. კარმა არის ერთი წამით მესამე. ხო. მესამე. კარმა, ეს არის ძალიან ისეთი კარტი, არც ისე დავინძურებული არ არის კარმა, მინდა გითხრათ. ნახოთ, აბა კიდე დავადასტუროთ. აჰა. ისე ორი არკანი დავდე. კარმა, რომ გიპასუხოთ კარმაზე. აი კარმის მდგომარეობა როგორია? ცოტა ისეთი სიღრმისეულად კარმა მაინცდამაინც სუფთა არ არის. მაგრამ არის რაღაცა ისეთი წყალქვეშა დინებები, ძალიან ისეთი გასათვალისწინებელი საკითხები, რომ ერთი შეხედვით თითქოს კარგად მიდის რაღაცა საქმე, აი ამ სიყვარულში, პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. მაგრამ მერე და მერე ყველაფერი ისე ვითარდება, რომ თქვენ საწინააღმდეგოდ. შემდეგ მეოთხე, რასაც უნდა ერიდოთ. აბა ვნახოთ, რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ. აი ნახეთ შემო კარგო. რაღაც გაურკვეველი, ძალიან ისეთი სიტუაცია გაქვთ ცხოვრებაში, საიდანაც ვერ გამოდიხართ, ვერ გამოსულ ხართ და ფიქრობთ. შეიძლება ითქვას, აი ნიადაგია გამოცლილი თქვენს ფეხქვეშ, საყრდენი და გამოსავალს ვერ ხედავთ. მეხუთე. სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები. აბა ვნახოთ, სამართლიანობა. აი, თქვენ დამსახურებულად იმსახურებთ ჩემო კარგო ბედნიერებას, ლამაზ ოჯახს, სიყვარულს. მინდა გაჩვენოთ, აი, ლამაზ ოჯახს, სიყვარულს, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს. მეტყვი ძალიან გულის ტკივილიანი კარტი ჩანს, იცით? აქ კარმაც არის რაღაცა წარსულიდან გადმოდის რაღაც კიდე თქვენი წინაპრების ცოდვები და აქ გირჩევთ, რომ თქვენი წინაპრების გარდაცვლილთა სულებისთვის რომ ილოცოთ, ხო? რომ შემსუბუქთ ეს კარმული ვალები. შემდეგ ეს იყო მეექვსე დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით. აბა ვნახოთ, დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით. ეს არის მეორე ვარიანტი. დაფარული ინფორმაცია, რაც არიცით, ჩემო კარგო. აქ გამოჩნდა ძალიან ისეთი ძლიერი სიტუაცია, რომელიც გელით თქვენ. ან ძლიერი მამაკაცი, რომელიც რაღაც თავის სათქმელს იტყვის. სიტუაცია. აჰა. დაფარული, რაც არიცით. აი, ამ მამაკაცთან დაკავშირებით ფრთხილად უნდა იყოთ ჩემო კარგო. იმიტომ რომ გულის ტკივილი არ გქონდეთ. აი ეს არის დაფარული ინფორმაცია ამ მამაკაცთან დაკავშირებით. ამ მამაკაცთან ჩანს იმედის გაცრუება სიყვარულთან დაკავშირებით. რომ იცოდეთ. და მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი თქვენი. რომ ნახოთ, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. ფიზიკურ დონეზე
ფიზიკურ დონეზე თუ ვიმშელებთ, აი ესეთია, ესეთი ენერგიებია, ურთიერთ გაცვლა, გამოცვლა ხდება. ჩანს აქ შეყვარებულების კარტი, რომლებიც ერთმანეთს უცვლიან აი ამ გრძნობებს. ესმით, აქ უნდა მიაქციოთ თქვენ ყურადღება აუცილებლად ვისთან იჭერთ საქმეს. ოგესმით, ვისთან იჭერთ საქმეს, რამდენადაც ძალიან ხშირია და დიდი ალბათობაა, რომ შეყვარებულიდან გადმოვიდეს თქვენზე აი ეს უარყოფითი ველი, რაც გააჩნია მას. ან პირიქით თქვენგან გადავიდეს მასზე. იმიტომ რომ ეს არის ურთიერთობა, შეყვარებულებს შორის ეს არის ურთიერთობა, რომელიც არის ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე, ხო გესმით? და კარმული აი ეს ენერგიების გაცვლა-გამოცვლა ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვისთან იჭერთ საქმეს, ვიზე ფიქრობთ. მოგესმით, ვიზე ფიქრობთ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ ეტაპზე თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ხო? ნუ ყოველ შემთხვევაში ვიზედაც იფიქრებთ. აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, რომ თქვენ იკვებებით მისი ენერგიით, ერთი წამით ან პირიქით. ან პირიქით ის. უფრო სავარაუდოდ ის იკვებება თქვენი ენერგიით. თქვენი მეორე ნახევარი, გესმით? ერთგვარი ენერგო ვამპირია და ძალიან გთხოვთ ამას მიაქციოთ ყურადღება, თქვენს ენერგიებს გაუფრთხილდეთ. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი და კიდევ შეგახსენებთ, რომ აქ იყო ისეთი თქვენს პირად ცხოვრებაში ისეთი წყალქვეშა დინებები, რომ ჩანს აგერ მამაკაცი, რომელთანაც სიყვარულის დასასრული ჩანს და ეს ძალიან გტკენთ თქვენ გულს. და გარდა ამისა გამოჩნდა მამაკაცი, რომელიც არის ერთგვარი ენერგო ვამპირი თქვენ ცხოვრებაში და ენერგიებს გართმევთ. და ამიტომ ამ ყველაფრიდან იღავით ფრთხილად. თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ინფორმაცია ტაროდან და უკვე შეიარაღებული ხართ, ჩემო კარგო. აქვე შეგახსენებთ, რომ უფრო მეტი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ ტელეფონის ნომერზე 599577483, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. მოვახდინოთ პირდაპირი ჩართვა, ისა პირდაპირი არა, ონლაინ ჩართვა, ანუ პირადი კონსულტაცია, პერსონალურად გაგიშლით ტაროს კარტს და აი აქ დასვავთ უკვე რამდენი შეკითხვაც. მოგივათ სურვილად დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მე გიპასუხებთ. ასეთი გაშლები არის ფასიანი. დაინტერესებ შემთხვევაში დამირიგეთ ტელეფონის ნომერზე. შეგახსენებთ ნომერს 599577483. კარგით, გავახსენოთ ახლა ჩვენი ეს საჯარო ტაროს საჯარო გაშლა და ვშლი მესამე ვარიანტს. საუბრობთ ასეთ თემაზე: ბედი, ბედის წერა, კარმა. ნახოთ მესამე ვარიანტი, რა ინფორმაციას გვიმზადებს. აბა ნახოთ მესამე ვარიანტი. პირველი ბედი, მეორე ბედის წერა, მესამე კარმა, მეოთხე რასაც უნდა ერიდოთ, რა არის ის, რასაც უნდა ერიდოთ, მეხუთე სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები, რა მოვლენებიც ხდება თქვენ ცხოვრებაში. მეექვსე, დაფარული ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ და რაც არიცით. და მეშვიდე, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. აი ესე. პირველი ბედი, ინტუიცია. თქვენ ძალიან ინტუიციური ხართ, ჩემო კარგო. ქვეცნობიერი გქოთ განვითარებული, მესამე თვალი განვითარებული. შემდეგ მეორე ბედის წერა. ნახოთ აბა, თქვენი ბედის წერა. ბედის წერა არის თქვენ ცხოვრებაში თქვენი ქორწინება.
ენი ქორწინება, რომელიც ძალიან ჩქარობს. Შემდეგ ესე იგი, ბედისწერა მესამე, კარმა. კარმა. თქვენი კარმა არის დაბინძურებული ძალიან, თანაც და გასუფთავება საჭიროებს. სანთლით, ლოცვებით, მედიტაციებით, ეს ყველაფერი ასუფთავებს ბიუველს. ლოცვები, რა თქმა უნდა, წარსულ, ესე იგი, წასულ გარდაცვლილთა, ესე იგი, ახლობლების გარდაცვლილის სულების მოსახსენებლად გააკეთეთ ხოლმე ესეთი ანაშვიდი ან პარაგლისი, მიიტანეთ ესე იგი საკურთხე ტაძარში და ჩაატარებინეთ მოძღვარს ესეთი პარაგლისი გარდაცვლილ ახლობელთა სულებისთვის. ეს ძალიან კარგად მუშაობს კარმის სისუფთავეზე. შემდეგ მეოთხე, რასაც უნდა ერიდოთ. აბა ნახოთ, რას უნდა ერიდოთ. უნდა ერიდოთ ფიზიკურ დონეზე. უნდა ერიდოთ, წინაპლანზე არ უნდა დააყენოთ ფიზიკური მოთხოვნილებები. მეთ წინაპლანზე არ უნდა დააყენოთ თქვენგან სამყარო ეთხოვს მეთ სულიერებას. ეს არის რასაც უნდა ვერიდოთ. მეხუთე, სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები. სამართლიანობა, დამსახურებული მოვლენები, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს გულის ტკივილი, ნერვიულობა, ფიქრები, დეპრესია, ეს ყველაფერი არ დამსახურებული მოვლენები და თქვენ ეს დაიმსახურეთ, შემოკარგო თქვენი ცხოვრებიდან გამომდინარე და ამაზე არ დაფრთხეთ და არ გაღიზიანდეთ. რამდენთანაც ეს ყველაფერი თქვენ დაგეხმარებათ თქვენ თავის შეცნობაში და სწორიგზის დანახვაში. მეექვსე, მეექვსე, ეს არის დაფარული, რაც არიცით. დაფარული, რაც არიცით. თქვენ გელოდებათ წარმატება, მაგრამ ეხლა არა, რაღაცა დროის მერე. გელოდებათ წარმატება, პირად ცხოვრებაში გამონათება და რაღაც წარმატებული, რაღაც ისეთი გზა, რომელიც აი მის ბოლოს, აი როიტყვიან გვირაბის ბოლოს სინათლე, რომ გამოფწყინდება და მზე რომ გამოფწყინდება, აი ისეთი გზა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. სამყაროს თანადგომა. მეშვიდე, ეს არის ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი. აბა ვნახოთ, როგორია ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი თქვენ ცხოვრებაში. ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი, კიდევ გეუბნებით, ენერგიების სისუფთავის კოეფიციენტი არის დაბალი. ამაზე უნდა იზრუნოთ. აი აქაც ამოვიდა, აი ნახეთ, აქაც ამოვიდა, რომ თქვენი კარმული დაბინძურება არის საკმაოდ დიდი და ენერგიების სისუფთავეც, სისუფთავის კოეფიციენტიც არის მაღალი. უფრო სწორად დაბალი კოეფიციენტი არის, დაბალი, და ამაზე უნდა იზრუნოთ მედიტაციებით, ლოცვებით, სანთლის ანთებით და თქვენი წასული ახლობლების სულებისთვის ლოცვები და პანაშვიდის ჩატარება. კიდევ გიმეორებთ, შეგიძლიათ თქვენ რაღაც საკურთხე გააკეთოთ, მიიტანოთ საზარში და მოძღვარს თხოვოთ, რომ აი ესეთი პარაგლისი გადაიხადოს თქვენი ახლობლების სულებისთვის, რომ ისინი ნათელში იყვნენ. ეს აი უაღრესად დაგეხმარებათ, უაღრესად თქვენი კარმული ვალების გასტუმრებისთვის. იმდენად მნიშვნელოვანია წასული ადამიანების სულების ცხონებისთვის აი ესეთი პარაგლისები და ესეთი ჩვენი მხრიდან ესეთი ლოცვები. ხო, აი ეს იყო მესამე ვარიანტი, შემოკარგო. გაითვალისწინეთ მიღებული ინფორმაცია, რამდენადაც თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ და ეს კი იმას ნიშნავს, რომ უკვე ხართ გაფრთხილებულიც და რომ აი ამითია ღირსშესანიშნავი, რომ ის გვაფრთხილებს. ხო, აი ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. და აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ესეთი რადიო ღილაკია. ნუ რადიო ღილაკი არა, ჩვეულებრივი მოწონების ღილაკი და მოიწონეთ, დალაიქეთ.
ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროსთვის. მიღებული ინფორმაციის სამაგიეროდ. ხო გესმით, რომ ამ ინფორმაციამ ძალიან ისე იმუშაოს, ძალიან ღრმად თქვენ და სასიკეთოდ. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა, შემოკარგებო, აქვე დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრა.